მიტი ძალიან მომენატრა ლაივები. დიას გამოჩდი მან. დიას დაანები. აბა რა ხდება? აბა გეოდებით. შემოვიდნენ. აი ბნემო, შემოვიდნენ. მოდი. მოდი. გაშშებული კადრი. მოგესალმები, მოგოთხარ, მოგოთხარ. მოგოთხარ. მოგესალმები. აბა როგორ ახარ? ჩემო მაგრებო, კარგებო, გაგახარო. სად ახარ? სად? სად? გენაცვალეთ. ეს ცოტა არ ვარ. მეგობრებო, როგორ ხართ? რაპილი ვარ, მაგრამ მაინც კარგად ვარ და მაგრად ვარ ძალიან. მეგობრებო. კადრე მოგივიდა. დღეს მართ შეიძლება ხა აი. რუსთავი ორის ეთერში 23 საათზე. რა იქნება? პრაიმჰაუსი 23. სტარი. აუცილებლად უნდა უყოთ პირველ ეპიზოდს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ახლა. აიცია, აქ ამბები აიცია, საერთოდ რომ ქეს მოლოდისა ინტერესად. ისეთი ამბები აიცია. ხვალაცუ. ხვალაცუ უყურე. მაგრამ ხვალ ეს არის პირველი გახსნა, პირველი ეპიზოდი, აუცილებლად ყველა უნდა. პირველი ეპიზოდი კიდე დანდობა იყო. აი შემდეგი. გათხოვებენ ხალხო, გათხოვებენ. მოკლედ ეს პრაიმჰაუს პრაიმჰაუს ვები გაიყინა, იხვები გაფრინდნენ. ძალიან საინტერესო ეპიზოდი გელით წინ. ეს რა გაიგო ჩემო? ვები გაიყინა, იხვები გაფრინდნენო ვები. მიყარხართ, მიკითხავთ ჩემს მაგივრად იაქტიურად და შეასრულა. მიყარხართ ყველანი. გაიხარეთ. აბა აბა გვანა, ვები გამი გვანა. რა გაგზელა? აბა როგორი განწყობა? კაი, კაი განწყობა. აბა იქით რა ხდება? კაი, რამე მე. სალო. აუ რეაქცია შევა. იდა რა ნიკო? ვიკი. მე როგორ კრიალოსნების კოალიციიდან. კრიალოსნები. სალსი? წამოდგა ეგრევე ჩემი კრიალოსა. ყველაფერი კარგად არის. ეს არის შენი კრიალოსანა? მოგესალმებით მეგობრებო. აუცილებლად უყურეთ დღეს რუსთავი ორს 11 საათზე. და უფრო აუცილებლად ხვალ. სალო? მართალია ჯერ ორი დღე გავიდა, მაგრამ მე უკვე ძალიან მეტრებით და ხო, ტელეფონი ძალიან გвихარია და ესე ვარ. ამიტომ გვიყურეთ დღეს 11 საათზე აუცილებლად. მეც რომ ენატრებით. მეგობრებო, აუცილებლად უყურეთ დღევანდელ გადაცემას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო გადაცემაა. ა გუშინდელი პირველი დღე იყო, რაღაც რაღაცეი მოხდა, უფრო ძალიან საინტერესო. 23 საათზე რუსთავი ორის ეთერში. პრაიმჰაუს All star. 23-ზე. 23-ზე. 23-ზე რა ხდება? 23-ზე. 22-დან უყურეთ და 23-ზე დაიწყება. ხო, კაი. მეც ხედველობასთან ძალიან. აჰა, 585. მოგენატრეთ ერთად. ეს რო დორჩი. ერთად მოგენატრეთ. დიას, დიას წარმატებები. აბა, აბა. დიასა, დიასა. აბა რა, აბა რა. მიყვარხართ. მე გაინტერესა. სალო ნიკო გვანახეთო, სალსიო. აი. აი. წარმატებები ყველა ადამიანს, გენაცვალეთ ხო. კი და სალო. სალსი. აქ მოგივარ ესე ცალი თვალით. ეს კაცი სულ რატო მყვირის გონია უხდება? არ მიხდება, არა, უბრალოდ. კაპარაძე მიყარხარო. მეც მიყარხარ, ძალიან. 23 საათზე მეგობრებო დღეს პრაიმჰაუსის პირველი ეპიზოდი რუსთავი ორის ეთერში. პრაიმჰაუს All Stars. ვიცი რომ პირველ გადაცემას ძალიან ბევრი ელოდებით, ძალიან ბევრი საინტერესო მომენტი გელოდებათ, ამიტომ თავარია რომ არ დაგავიწყოთ და ჩართოთ და უყუროთ გადაცემას. აგე, აგე. და თქვენი აზრები გამოუშვით, რას თქვა? მოგეწონთ თუ არა, ჩვენ გამოვა საერთოდ რამე. სასი მიყვარხარო, მეც მიყვარხართ ძალიან. ვიკიტაო, დიეს ვიკიტეგენ. სალო ნიკო. იქიდან კოცებს გიგზავნიან. გულშემა ძალიან გიყვარხართ მართლა, გავიცე. დიდი მადლობა. სალსი როგორ მოწოს? ეს გოგო, მადლობა ძალიან დიდი, სალო ნიკო. ოთახში გადავიდნენ ჯობია. ო, ვინ ვის ოთახშია? მაგას მალე გაიგებთ ხო, მაგ თემს. სასა კაპანაძე თქო, ნიკოლოზ.
ხოიცენ. ო ძალიან გიყვარხართ და დაგველოდეთ რა. კაი სიახლეები გელოდებათ. დღესაც ხვალოთ. დღესაც ხვალ. ეხა ეგ თუ მოხდება ეს ანუ ეს ნახე არ გვაცდის, არ გვაცდის. რაღაც მე ვარ, იქაც მე ვარ. იმიგავ ანუ ჰაუსი და დიასაო კოჩნით ძალიან გიყვარხართ და ახლა გონი გაჩერდა მოკითხები გადაეცით ყველას წარმატებები ყველასო ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა გულებად გარშემო და გიყურებს და უყვარვარ ჰაუსი დია წარმატებებიო ძალიან დიდი მადლობა დღეს 11 საათზე კოჩნით ძალიან დიდი მადლობა ძალიან გიყვარხართ და მოყვანატრეთ მოდი კიდევ ერთხელ ყოლამეთად. დღეს 23 საათზე რუსთავი 2-1-ში პრაიმჰაუს ოუ სტარ. წარმატებები ყოლას და გვიყვარხართ.